დღეს კიდევ ერთხელ გადავიდა პროცესი მირიანის კახასი და ნიკუშასი. ეს არის პროცესი სპექტაკლი, რომელიც დაედგას ოლაკის კლუბაში. ეს მოსამართლე არის როლ სახიობ, რომელიც ასრულებს დავალებას, რომელიც მოსწორებს კლუბიდან. ეს პროცესები ნათელი დასტურია იმის ქვეყანაში არის შერჩევითი სამართალი და აუცილებლად აგებს პასუხს ყველა ეს პირები, ვისაც ცირო დენს პილი მაინც მიუღით, მიგუწყვით ამ ბიჭების უკანონო პატიმრობაში.